2025 წლის 9 ივლისი დღეს არის ჯუმბერ ლეჟავას სახელობის საერთაშორისო სამეცნიერო აკადემიის ახალი მისამართზე გადმოსვლის დღე და აი ამ ახალი ნავსაყუდელის კურთხევის დღე. დღეს ველოდებით რომ მომბრძანდებიან მამა ამირანი და კიდევ რამდენიმე მამაო, რომლებიც აკურთხებენ აი ამ ლამაზ ადგილს. ჩვენ ახლა ბახტრიონის 20 ნომერში ვიმყოფებით. პატარა ეზოა, რაღაცა ცოტა პოეტური, ცოტა აკადემიური და მე მინდა ჯუმბერ ლეჟავას სახელობის საერთაშორისო მეცნიერებათა აკადემიას წარმატებები ვუსურვო მის პრეზიდენტს ქალბატონ გულნაზ ხარაიშვილს, რომელიც ჩაუხრელად ნამდვილად შრომობს და არა მარტო ახალ ადამიანებს ეძებს და აღმოაჩენს, ის ეტაპობრივად რაღაცა აკადემიის წევრებისთვის ახალ ადგილებსაც ეძებს, რომ გარემო შეუცვალოს და შეუქმნას ის იდილია, რასაც სამეცნიერო და სახელოვნებო მუშაობა ქვია. ვუსურებ წარმატებებს. დღეს მეტად სასიამოვნო და შთამბეჭდავი დღე არის. ჩვენ ვიმყოფებით ლეჟავას საერთაშორისო მეცნიერებათა აკადემიის ახალ ოფისში. დღეს მოხდება ამ ოფისის კურთხევა. მე ძალიან კმაყოფილი კი არ ვიცი რა, აღფრთოვანებული ვარ ამ პრეზიდენტის ხელმძღვანელის ქალბატონი გულნაზ ხარაიშვილის ასეთი შემართებით, ასეთი მშობლიური უზრუნველყოფით ყველა აკადემიის წევრის მიმართ. იცით რა არის, დიდ მიფიქრია და ამ დასკვნაზე მივსულა, რომ ამ სამყაროს დედა სამყარო ქვია, დედამიწა, აგერ დედაქალაქში ვიმყოფებით და ყველანაირი სითბო, ყველაზე დიდი სითბო მაინც ქალთან ასოცირდება და მე ვარ უზომოდ კმაყოფილი, რომ ამ აკადემიას პრეზიდენტად ყავს დღეს ქალბატონი გულნაზ ხარაიშვილი. არ იშურებს არაფერს, უბე აქვს სითბოთი სავსე და მე მიკვირს, ისიც კი მიკვირს, რომ აი ამ სითბოს საიდან აგროვებს და უშურველად თვითოული აკადემიის წევს როგორ უნაწილებს. იცით რა არის, აი ამ აკადემიაში არის ნიჭიერების ზეიმი. ნიჭიერების ზეიმი რატო ვამბობ, იცი, აქ გამოდის ჟურნალები, გამოდის წიგნები, გამოდის აუარება, ანთოლოგია გამოდის, ხო და აი ამდენის ხელმძღვანელობა, ამდენის გაკეთება, აი ერთი თბილი ქალბატონის მიერ, ალბათ ეს ყველაფერი უფლისნებაც არის, რომ ეს ასე მოხდეს და ასე გაგრძელდეს. რისთვის იცით? აი მაგაზეც ვფიქრობ ხოლმე, ქართული სულის გადასარჩენად, აი ზუსტად ის გარემოება, რომ ამ აკადემიაში ტრიალებს ქართული სული, ამ აკადემიაში ტრიალებს მეგობრობა, ასთა გაცვლა, თანაზიარობა. აი ამ აკადემიას კრავს ძალიან მტკიცე ხდის და მე მგონი, რომ საქართველოში ლეჟავას საერთაშორისო მეცნიერებათა აკადემია დღეს ქალბატონ გულნაზ ხარაიშვილის ხელმძღვანელობით ერთ-ერთი საუკეთესო აკადემიაა. მივესალმები სხვებთან ერთად ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მრავალპროფილიანი საერთაშორისო აკადემიის ახალი ოფისის გახსნას, პრეზენტაციას. მის წევრებთან ერთად, ხელმძღვანელთან ერთად, ქალბატონ გულნაზესთან ერთად, რომელსაც უყვარს ახალგაზრდა ავტორების, პოეტების, მწერლების აღმოჩენა, წარმოჩენა, გზის დალოცვა, გაკვალვა და ასე შემდეგ და იმედი მაქვს, რომ აი ეს ახალი ოფისი კიდევ ახალი სახეების, მოაზროვნეების, თბილი ადამიანების საზოგადოებაში ლამაზად წარმოჩენას მოემსახურება წლების განმავლობაში. ძალიან ბედნიერი დღე არის დღეს ჩვენთვის, უპირველესად ქალბატონი გულნაზისთვის, რომელიც ფაქტიურად აკადემიის წევრების ყველას დედა არის და ყველა ასე სიყვარულით მოიხსენიებს, ულოცავს სული და გულით, შეეწიოს უფალი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი და რამოდენიმე დღის წინ ნათლისმცემლით დღესასწაულიც ვიზეიმეთ. დალოცული და გახარებული ყოფილიყო სრულიად საქართველოსთან ერთად. ვარ ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა აკადემიის წევრი. ჩვენ ახლა ვატარებთ პოეზიის საღამოს. მობრძანებულები არიან პოეტები, ქალბატონები, ბატონები, ძვირფასი საზოგადოება და უნდა მამაოებიც იყვნენ, აკურთხონ ეს ჩვენი ახლად გადმოვედით აქ, ახლად გადმოვედით და მეტად გახარებული ვარ
გახარებული ვარ ამ ღონისძიებით. ქალბატონი გულნაზი, ჩვენი დედა გულნაზი, უძვირფასესი პიროვნება. უძვირფასესი, რომელიც დღე-დაღამ ზრუნავს აკადემიის წარმატებისათვის, შრომობს უსაზღვროდ დაუღალავად. მას დედა გულნაზს ვეძახით. ყველას გვიყვარს, ყველა ვეფერებით და გვეფერება. მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. მე ვარ დღეს ბედნიერი, რადგან ახალ მოსახლეობაზე იმობს ჯუმბერ ლეჟავას მრავალპროფილიანი ძვირფასი აკადემია. სადაც არიან ჩემი საყვარელი პოეტები, მწერლები, ხელოვნების მუშაკები და სადაც არის დიდი სითბო და სიყვარული. ჩვენ ვიმყოფებით დღეს სიყვარულის აკადემიაში, სადაც მხოლოდ სიყვარულია, მეტი არაფერი. სიკეთე, ბედნიერება და სიხარული ყოფილიყო ჯუმბერ ლეჟავას აკადემიის წევრებისათვის. დღეს ვართ ბახტრიონის სოციში, სადაც გაიხსნა ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა მრავალპროფილიანი აკადემია. გადმოვედით ახალ ადგილას, ვილოცავ ყველა აკადემიის წევრს და უსურვებ წარმატებებს. ქალბატონი გულნაზ ხარაიშვილი არის ამ აკადემიის პრეზიდენტი. დღეს გვექნება დალოცვა აკადემიის და მცირე ღონისძიება. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით. დღეს ჩამოვედით ქუთაისიდან, მინდა დიდი სიყვარულით პირადად მიულოცო ქალბატონ გულნაზის ახალ მოსახლეობა. ძალიან მომწონს საქაურობა და ეს ჩვენთვის არის სიყვარულის საბუდარი, ასე ვთქვათ. ჩამოვიტანეთ ქუთაისიდან ბარდების ნერგები და ჩვენი ხელით უნდა დავრგოთ აქ. ხო. შვიდობა გულნაზს, მის ოჯახს, შვიდობა თითოეულ ჩვენთაგანს და სრულიად საქართველოს. დღეს არის ჯუმბერ ლეჟავას სახელობის აკადემიის გახსნის ცერემონიალი და ძალიან კმაყოფილი ვარ და მადლიერი ვარ, რომ დღეს მე აქ ვარ სწორედ ჩამოსული. გულნაზიზე რას მეტყვით? გულნაზი არაჩვეულებრივი პიროვნება, უნიჭერესი ადამიანი, რომელიც თითოეულა შეიძლება იყოს ასეთი ადამიანები, გულისხმიერი, კეთილი და რა ვიცი, ყველაფრამდე ჩამოყალიბებული ადამიანია. თლიანად დადებითად რო შეიძლება რომ შეფასდეს ყველაფრამდე. მოგესალმებით, დღეს დიდი სიხარულით მოვიჩქაროდი ქუთაისიდან თბილისში ქალბატონ გულნაზი ხარაიშვილთან შესახვედრად, რომ ახალ მოსახლეობა გვეზეიმა. ძალიან კმაყოფილი ვარ, მომწონს ადგილმდებარეობა, სადაც ჩვენ ხშირად შევხვდებით ერთმანეთს, მოვეფერებით და ეს არის ერთგვარი სიყვარულის ბუდე ჩვენთვის. მიხარია რომ დღეს ვიმყოფები ჯუმბერ ლეჟავას სახელობის საერთაშორისო აკადემიის შეკრებაზე, მის ახალ საბინადროში, ახალ ნავსაყუდელში, რომელიც მდებარეობს ბახტრიონის ქუჩას ნომერ 2-ში, ქალაქ თბილისში. აქ შევიკრიბეთ, იმიტომ რომ ახალი გარემო მაინც ახალ სიტუაციას ქმნის, ახალ სიცოცხლეს ქმნის, ახალ შემოქმედებით განწყობას გვაძლევს ჩვენ შემოქმედ ადამიანებს და თან ამავე დროს მარტო ის არა რომ შემოქმედებითი განწყობა გვაქვს, მინდა მიულოცოთ ქალბატონ გულნაზს ახალ სახლობა, უსულოთ ყოველივე კარგი. ის არის ძალიან ძლიერი ადამიანი, ძალიან ძლიერი პიროვნება, კარგი პოეტი, კარგი შემოქმედი და კარგი მენეჯერი ამავე დროს, იმიტომ რომ ჩვენს დროში ძალიან ვიცით არა ვართ გათამამებული ისეთი პერიოდიკებით, როგორიც არის ათინათი, როგორიც არის ანთოლოგია, რომელიც და პერიოდული და არაერთჯერადი და ეს არის წელწადში 4-ჯერ გამოდის ათინათი, ყოველწლიურად გამოდის ანთოლოგია. ესეთი დიდი პერიოდიკები, როგორიც იყო ცისკარი, როგორიც იყო არაერთი სახელმწიფო ჟურნალები, თითქმის აღარ ჩანან ასპარეზზე სამწუხაროდ და მწერლებს რაღაცნაირად უკვე ამ დროში ნავსაყუდელად გამოგვიჩნდა ქალბატონ გულნაზის ძალისხმევით გამოცემული ეს ორი ძალიან დიდი გამომცემლობა, რომელიც იტევს არა მხოლოდ პროზას, პოეზიას, არამედ პუბლიცისტიკას, მხატვრობას, მეცნიერებას, ეკონომიკას და თითქმის ყველა სფეროს იტევს აი ეს გამომცემლობები და მე მინდა მიულოცო ქალბატონ გულნაზის ახალ სახლობა და მარტო ქალბატონ გულნაზის არა, ჩვენთვისაც არის სახლი ეს ადგილი და ძალიან აი სულიერი ნავსაყუდელიც და ფიქრობ რომ უფრო და უფრო საინტერესო ახალი გამოცემები გველოდება. მადლობა ქალბატონ გულნაზის და მადლობა თქვენ ბესო. როგორც ჩანს დღეს საინტერესო დღე იქნება და რატო? ქალბატონმა გულნაზიმ ახალი ოფისი გახსნა და ისეთი სიმბოლური დღე არის დღესა, რომ ამ გახსნაზე ნახეთ იმხელა პატივცემა აქვს ქალბატონი გულნაზის მიმართ აკადემიის წევრებს, რომ
დაჟე ქუთაისიდან და სხვა რეგიონებიდან ჩამოვიდნენ აკადემიის წევრები და პოეზიისა და მწერლობის მოყვარული ხალხი. ეს ქალბატონი არის ჩვენებს, თვითონ არის მოუსვენარი, ძალიან დიდი შრომას დებს საერთოდ ქართული მწერლობისთვის, ქართული შემოქმედებისათვის, ქართული ჟურნალისა და ქართული ლიტერატურის თან დაკავშირებით და ამ რეგიონებთან ურთიერთობაში, რეგიონებთან, რომლებთანაც ის სერიოზულად მუშაობს და ხარდაჭერას დიდი აქვს რეგიონებიდან ქალბატონ გულნაზის. უსურვოთ წარმატებები, ხნეობა, გამარჯვება უსურვოთ. მე ვიცი რომ ის არ გაჩერდება და ამ გასავლელ გზაში, ხანგრძლივ გასავლელ გზაში სულ წარმატებები ქონებოდეს. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი სიყვარულით მოგესალმებით. დღეს მნიშვნელოვანი სიმბოლური დღეა, რომ ჯუმბერ ლეჟავას მეცნიერებათა საერთაშორისო აკადემიის ახალი ოფისი იხსნება, ესე ვთქვათ. აქ დაიდებს ბინას დიდი მოგზაურის სახელობის მართლაც მნიშვნელოვანი აკადემია. სიმბოლურია ის ფაქტი, ჩემო ბესარიონ, რაც მოხდა. ახეთ მე ხელთ მიჭირავს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის პრეზიდენტის უშუალოდ ბატონ როინ მეტრეველის ოფიციალური მხარდაჭერის დოკუმენტი, რომელიც უკვე 30 სექტემბერს მიმდინარე წლის იტალიაში ოფიციალური წარდგენით დაგვირგვინდება და ეს ყველაფერი არის როგორც ჩემი პერსონალური საავტორო უფლება სამეცნიერო კვლევაზე, ჩემთან ერთად ასევე აკადემიის წევრის იამზე მოსულიშვილის ექიმ-ნევროლოგის თანაავტორობით ეს ყველაფერი, ასევე იქნება ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა აკადემიის ინტელექტუალური საკუთრების არეალი, საგანი. ბუნებრივია ჩვენ ამ ყველაფერს ვიყენებთ იმისთვის, რომ ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა აკადემია გახდეს საერთაშორისო კომპეტენციის. უკვე მეოთხე წელი დაიწყო, რომ განაცხადი 7 ქვეყანაშია გაკეთებული, თუმცა ეს პროცედურები საკმაოდ რთულია და უამრავ კრიტერიუმს გულისხმობს და ერთ-ერთი მთავარი კრიტერიუმია ეს სამეცნიერო მსოფლიო დონეზე გატანილი უკვე სამეცნიერო თემა, ანუ სამყაროსეული, ღვთაებრივი, ემოციური ინტელექტის ნეიროფიზიოლოგიური ასპექტები. ჩვენ გვყავს არაერთი, ესე ვთქვათ, თანაავტორი და NASA-ს კონსულტანტი კოსმიური ინჟინერიის მიმართულებით. ასე რომ სიმბოლურია დღევანდელ დღეს, რომ ესეთი ინფორმაციით ხვდებით და მე მინდა რომ ჯუმბერ ლეჟავას სახელობის მეცნიერებათა აკადემიამ იმოგზაუროს მსოფლიო მეცნიერებაში, ისე როგორც ჩვენი დიდი ჯუმბერი მოგზაურობდა მთელ მსოფლიოში და დღემდე მას ყველგან უზარმაზარი გულშემატკივარი ყავს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. როგორც უკვე იცით, დღეს აკადემიის ჯუმბერ ლეჟავას სახელობის საერთაშორისო მრავალპროფილიანი სამეცნიერო აკადემიის ახალ მოსახლეობას აღვნიშნავთ. დღეს შეკრებილი ვართ აკადემიის წევრები, კიდევ ერთხელ გადავავლეთ თვალს აკადემიის 15 წლიან მუშაობას, მოგეხსენებათ 15 წლის წინ დაიწყო აკადემიამ ფუნქციონირება და განსაკუთრებულ მნიშვნელობას ამ აკადემიას ძენს სწორედ ის ფაქტი, რომ თავად ჯუმბერ ლეჟავას სიცოცხლეში და თავად ბატონი ჯუმბერის მიერ არის დაარსებული ეს აკადემია. ასევე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ აკადემია არ ღალატობს თავის არჩეულ გზას და ისე როგორც მისი შექმნის იდეა იყო, იგი ერთგულად და ღირსეულად ემსახურება ადამიანებს, რომლებიც თავისი ცხოვრებით, თავისი ნიჭით ხელოვნებას, შემოქმედებას და მეცნიერებას ემსახურებიან. კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ მნიშვნელოვან თარიღს, აკადემიის დაარსებიდან 15 წელს და თქვენთან ერთად წარმატებას ვუსურვებ აკადემიას, რომელმაც სიყვარულით გაგვაერთიანა ჩვენ თითოეული მისი წევრი.
სიფხეულარს ღმერთი ჩვენი ყოვლადვე აცდა მარადის დაუგუნით უგუნისამდე ამინ წმინდა ღმერთო წმინდა ძლიერო წმინდა ოგდაო შევიწყალენ ჩვენ წმინდა ღმერთო წმინდა ძლიერო წმინდა ოგდაო შევიწყალენ ჩვენ წმინდა ღმერთო წმინდა ძლიერო წმინდა ოგდაო შევიწყალენ ჩვენ დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა აცდა მარადის დაუგუნით უგუნისამდე ამინ მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათა შინა წმინდა იყავნო სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავნება შენი ვითარცა ცათა შინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა ორი ჩვენი არსობისა მომე ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენთან ანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთან მათ ჩვენთან და ნუ შემიყვანებ ჩვენგან საცდელსა არამედ მიხსენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არ სუფევა ძალი და დიდება მამისა და ძისა და წმინდის სასულისა აცდა მარადის დაუგუნითი უგუნისამდე ამინ სიბრძნით და ემართენით და ისმინეთ წმინდა სახარება შევიდობა ყოველთადა დიდება შენ და ქრისტე ღმერთოს ასვენო ჩვენო დიდება შენ და დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა აცდა მარადის დაუგუნით უგუნისამდე ამინ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ უფალო შეგვიწყალენ ნასტიკო და ყოველთა ძვიდათა შეგვიწყალეს და გვაცხოვნეს ჩვენ ვითარცა სახე ხარ და გაცმოყვარე ევრას ისე ხუმრობით გავეხუმრე, მაგრამ ჩემო კარგებო, ჩვენ ყველანი ადამიანის თავმოვალი გახლავართ და ვერსის ენაზე მოსაუბრე მსოფლიოში ერთადერთი ერი, რომელმაც შევინარჩუნეთ ის ღრიული მადლი და ადამიანის ძენი, იმიტომ უძახი ჩემთავს. შემდეგ ამას მე ვაგრძელებ და თითქმის ქრისტემდე მივდივარ და ქრისტეს წამება შემთხვევით კი არა ქრისტეს ჯვარზე გაკვრა შეგნებით მოხდა იმიტომ რომ ის იყო წარმოშობით დედიდან ოლხი ვერიელი ანუ ჩვენი წინაპართა შთამომავალი და ეს თან იცოდნენ წიგნობრებმა თან იცოდნენ იმ დიდმა იქ განათლებულმა საზოგადოებამ და სნელად არ დაუშვეს რომ არაებრაელი დედისაგან ნაშოვნი არახურია მაშინ ებრაელებს არ ეძახდნენ და შვილიშვილთა უდივად გახვევას ეს ცხოვრები ნახავთ ეს ჩვენი პროექტი არ არის ერთმა დაგვიტოვა მაგრამ ჩვენ მაინც ვდგევარ ვიდგებით და სანამ ერთი კაციც კი შეიძლება დარჩეს იმ ღრიურ შეკრილ მყარზე რომელსაც მან გაახმო და ხმელეთი უწოდა დედამიწას ესე იქ ჩვენ შეგვიძლია მუდამ ღვთის ენაზე და განკითხვაც როგორც იავანე ზოსიმე მეხმარება მე ამ საკითხში ანუ მე მეხმიანები მას ამ საკითხში იმ ენით მოხდება განკითხვის ჟამს და სამართლება კაცობრიობისა და სამყაროსი რომლის ენაზეც ეხლა თქვენ ღვთის მსახური მამაო ესაუბრება მე მინდოდა ცოტა სხვა რაღაც სიტყვებით დაწყება მაგრამ აი ამ სიტუაციას
მე ახლა ცოტა ხანი რეკლამეს აუცილებლად დავიცავ და აი ასეთი სიტყვებით მინდა მამაოს შემოსვლას მივესალმო. მამულს ვერავინ წაგვართმევს, ჩვენ ღმერთების ვართ ქვეყნიდან. სამყაროს დაბადებიდან გულს უფლის ხატი გვეკიდა. წმენას ვერ მოგვაშლევინებ, ეს ამ ჯიში და გენშია. ჩვენ ყველა განზე მეტწილად ღვთისმშობლის მიწა გვერდშია. აგერ აქ ასე ვიზრდები, ასე გვჭედავენ მშობლები. უფლისთვის უმღერით დავლოცუ გალობ, მაღალ ღმერთის ვართ მსტოვრები. ჩვენ სიხარუზედ ბებერი, ბერი მთებიც კი მღერიან. შეხედეთ, საქართველოა ეს, კავკასიის მთებია. უფლის უბეში ვიზრდებით, ღვთისმშობლის წმინდა ლოცვითა. ჩვენს შემხედვარეს წინაპრებს თვას ცრემლი მოსწყდათ მოსვივდათ. გვეცეკვება და ხელსავშლით, გვემღერება და უმღერი ვარ. ეს განა მარტო ჩვენა ვარ, სხვა კიდევ ბევრზე ბევრი ვარ. ალგეც, წანის და მარტყოფის, ბრძოლის დროს სისხლად ვიცლებით. გაზაფხულს იებს უგავართ და ვაზის კვირტებად ვიშლებით. ღმერთო, ამ ნიჩს ვინ წაგვართმევს, ეს ამ ხორცში და სისხლშია. ქართველ ჯიშჯილაკს ძარღვებში მაცხოვრის სისხლი გვისხია. რაღაცა სიმბოლურია, გულოცავ დღევანდელ დღეს და ჩვენგან მამა ამირანმა დაიწყო ასეთი სიტყვებით, რომ უფალმა მოგცა დედამიწა გაახმო, ზღვა მოგცა დედამიწა და გითხრა იცხოვრეთო. დიახ, უფალმა სიცოცხლე გვაჩუქა იმისთვის, რომ ვიცხოვროთ. არ გვაქვს უფლება, რომ არ ვიცხოვროთ და საჩუქრაზე უარეთქოთ. ასევე 15 წლის წინ შეიქმნა აკადემია და აი ზუსტად ამ აკადემიას არ აქვს უფლება არ იცხოვროს და არ გამრავდეს. დღეს 9 ივლისს 2025 წელს ძალიან ისტორიული დღე არის ჯუმბერ ლეჟავას საერთაშორისო სამეცნიერო აკადემიაში. რამე თუ აქ ბახტრიონზე პატარა ჯუმბერი დადიოდა. მისი ფეხის ნატერფალებზე გადმოვედით 15 წლის შემდეგ. ეს ისტორიული მომენტი ჩემ ჯანმრთელობას შეეხება, რადგან ფეხის მოტეხილების გამო მესამე სართულზე ვეღარ შეძლო აკადემია მუშაობა და საჭირო გახდა, რომ პირველ სართულზე მე მომენახა ოფისი. აი ეს ოფისიც ბახტრიონის სოციში აგერ წარწერა ჯუმბერ ლეჟავას სახელობის საერთაშორისო აკადემია. სხვათა შორის ასეთი ისტორიული მომენტი მოხდა, რომ 15 წელიწადია დავეძებ ჯუმბერ ლეჟავას დას, იზოლდა ლეჟავას. ვერა და ვერ მივაგენი, არადა ემიგრაციაშია, ვიცი. და 3 დღის წინ მირეკავს იზოლდა ლეჟავა და მიხდის მადლობას. ქალბატონო გულნაზი, მადლობა, რომ ჩემი ძმის სულ შენ აცოცხლებ, აი ყველაფერი გააკეთა იამ ნანამ რაქნა, იმისი არ იყოს ჯუმბერ ლეჟავას სახელის წარწერის გაკეთებამ, გარეთ გამოტანამ. ესე იგი, ფაქტობრივად, იმდენი ვიმუშავეთ მეც ამ ფეხმოტეხილმა ქალბატონმა თვითონ აკადემიის წევრებმა ფიზიკურად ეტყობა უკვე გალესა, გალამაზება, დაგვა, შემოტანა და ნუ ყველაფერი. ეს არის მომავალი თაობისთვის. ეს არის იმ დიდი სიყვარულისათვის, რასაც სამშობლოს სიყვარული ქვია და რაც ჯუმბერ ლეჟავამ მიუძღვნა მთელს საქართველოს, რომ გაიტანა 9 წელიწადის 3333 დღიური შექმნა და ყველა დღიურში თავის ცოლს ეჩურჩულებოდა. აი ჩემო სიცოცხლე დღეს საქართველოში ეს ხდება. მე მინდა გითხრათ, რომ გარდა იმისა, რომ ჟურნალი ათინათი სამეცნიერო შემეცნებითია, ყველა ნომერში, ანთოლოგიაში არის ჩადებული ჯუმბერ ლეჟავას ჯანმრთელობის ფორმულა. მე ყველა წამსვლელი ვართ, როცა არ ვიქნები, ყველა ტომში წაიკითხავენ ჯუმბერ ლეჟავამ რა გააკეთა, სიკვდილზე გაიმარჯვა, როცა მას უკვე მიუჯაჭვეს სამუდამოდ ლოგინზე წოლა, ჩაკეტა ოთახი და ვარჯიშით დაამარცხა სიკვდილი და აი ამის შემდეგ გახდა 14 ჯილგინესელი, ამის შემდეგ შემოიარა 9 წელიწადი მსოფლიოს გარშემო.
ჯუმბერ ლეჟავას სახელობის აკადემია არც ერთ მომენტში არ დაურჩევს პოლიტიკასთან არანაირი არც სტატია დაიბეჭდება არსებობის გულისთვის სულიც რომ ამოგზრეს და ნომერიც გავაჩეროთ ერთ რეკლამას არ გაუკეთებთ რაღაცების გულისთვის ეს არის სამეცნიერო შემეცნებითი ვემსახურებით ნორჩთაობას მომავალთაობას ისეთი ლამაზი რუბრიკაც გვაქვს პატარების თვალით დანახული ცნობილი ადამიანის სახეები შენ წარმოიდგინე მე სოხუმელი ოდიშარიას როცა მინისტრი იყო სოხუმელი აქ დაბადებული გურამის შევახვედრე და ინტერვიუ გავაკეთე კულტურის სამინისტროში აი ასეთი რამეები იბეჭდება ვერაფრით ვერ გავაკვირვებთ მაგრამ მე ჩემდა თავადაც გიხდით მადლობას ჩემი რამდენიმე ნაცოდვილ არის აი იმ დიდებულ სკივრში გამოქვეყნებისთვის რომელსაც ქვია ისლამაზის სკივრი თქვენ რო წიგნად გამოსცემთ ხოლმე კვარტალში ერთხელ კიდე ერთხელ მადლობას გიხდით თაშორის შვილო მე Facebook-ში წავაწყდი დედაზე მიწვნილ ტექსტს და უკვე ათინათში გადავიტანე თქვენ დაუკითხავთ არ ვიცი ჩემი მისია და მიზანია არც ავადმყოფობას შეუშინდი, არც არქონობას შეუშინდი, არც იმას რომ რუსთავიდან დავდივარ, არც თუ ისე პატარა ქალბატონი აქ თბილისში, მაგრამ ვიცი რომ ერთ რამეს ვაკეთებ. აქ ამ უბანში მე სიყვარულის მეც არაფერს შემოვიტან. აქ ვიცი რომ ყველა შემიყვარებს, ყველა დედას დამიძახებს, იმიტომ რომ ყველა ჩემი შვილია აქ ვისაც ხედავ. მათმა კიდე არიციან აქ ვინ შემოვიდა. აქ შემოვიდა დედა, რომელსაც მთელი მსოფლიო უყვარს როგორც უდიდესი სიხარულით ვიზიარებთ აი ამ ყველგან გაწყობას თქვენსაც თქვენ ლამაზ და აქტუალებულ თვალებს, განათებულ თვალებს, რაც გამოწვეული არის. ჩვენი ასეა ქალბატონ გულნაზის მარტო არა, ჩვენი აკადემიის ახალობის გახსნას და აი ასე ლამაზ შეკრებას კეფერებით სული დაგულით. თებური მართალია თქვენ ჩვენ ვისაუბრებთ მე ირაკლი და თებური ქალბატონ გულნაზისთან ერთად ეთერი ციკი მოგონით ვაჩნდები და იმ საერთაშორისო გამოფენებაზე, აღიარებაზე, წარმოჩენაზე პატარ-პატარ რაღაცები დავსახებ. შევჩერდი ცოტა, მაგრამ მე მგონი განაგდება ეს მიმართულება, ეს გზები რაც იყო საუბრის. აი ამას ველოდით, აი ეს რაღაცა და ბევრი რო არ შეგაწუხოთ თქვენთან ერთად ამ სიხარულის ვიზიარებ და ჩემებურად პატარა ექსპრომტით მოგილოცავთ ქალბატონ გულნაზის მიმოწვა და მოგილოცავთ სულ ყველას ჩემებურად ბოდიში. ახალ ოფისს დაგილოცავთ. ვიზიარებ სიხარულსა, თბილი ხალხი შეკრებილად ირგვლივ აფქვევს სიყვარულსა. გეგრძელობა ხელმძღვანელის ქალბატონი გულნაზისა, აღმოჩენა წარმოჩენა უყვარს ახალ პოეტისა, პოეზიის უხრანტყეში დამლოცველი რთული გზისა, იჭიერს და მოაზროვნებს გულთან, იკრავს როგორც შვილსა. გამიხარდა გაგონება მამა ამირანის ხმისა, ამაღლების ლამაზ ტაძრის მგალობელი წინამძღვისა, შესავალი სიტყვა ისმის დღეს თემური გოგსაძისა, ვერჩი დგომა დავინახე ბძენი ივერჭელიძისა, აყვავება დაგვენახოს საქართველოს თაბარისა, დამარცხება დაგანდევნა ორ გულის და მომხდურ პრისა, მას პინძელს და მოსულ სტუმრებს, შეწეოდეს მადლი ღვთისა, გამრავლება ქართველების ძირძველ ჯიშდა ჯილაგისა, გეფერებით უყოლოდ. სიყვარულის აკადემიას მივესალმები. მე ასე ვეთქვი. მარტო ახალ მოსახლეობას არ მოგილოცავთ. ბავშვობაში დაბრუნებას გილოცავთ. პირველი კლასი თუ 0 კლასიდან ვიწყებთ. მაგრამ ჩვენ უკვე იმდენად დიდი ადამიანები ვართ, რომ ჩვენში არის ყველაფერი სიკეთე, ბედნიერება, კეთილშობილება, რომ ჩვენ ნამდვილად ასე გავაგრძელებთ გზას, ჩვენ დიდ ქალბატონთან, გულნაზ ხარაიშვილთან ერთად, რომელმაც მართლა შეითავსა დედის როლი და იმდენად მოგვარგო ჩვენ ყველას მისი შვილობა და იმდენად ლამაზად მოირგო მან დედის სახელი, რომ წარმოიდგინეთ თქვენ აი ეს ბუმბერაზი ადამიანი, კაცი ლეგენდა ჯუმბერ ლეჟავა, რომელმაც თავის სიცოცხლეში თავისი უძლიერესი ადამიანობით მარტო არა იმ ყველაფრით რის შესაძლებლობაც მას ღმერთმა მისცა უკვდავყო თავის სახელი და იმ თავისი სახელის უკვდავყოფას დღეს თითოეულმა ჩვენთაგანმა ძალიან კარგად ვიცით რომ აგრძელებს ქალბატონი გულნაზ ხარაიშვილი მოუმატეთ რომ ჩაიწეროს ძალიან დიდი მოვლენაა ნამდვილად ძალიან დიდი მოვლენაა თქვენ ბრძანეთ ის ისტორია რომელიც აკადემიას აქვს და იცით რა მიხარია ცხოვრებაში ყველაფერი ექვემდებარება განახლებას.
15 წელიწადზე აკადემია არსებობს ძალიან აქტიურად, შემართებულად და ისეთ ღირსეული ქალბატონის თანამდებობის ქალბატონის გიმნაზია და როდი ჩატარდეს ესეთ რამაზნოთები. ჩვენ შემოვედით ახალი ნაკადი ამ აკადემიის ცხოვრება, შეიძლება ასე ითქვას და ეს ახალ სახლობაც დაემთხვა მაგ პოზიციას. ესე რომ ეს ძალიან დიდი მომენტია და ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. თქვენ წეგანახსენეთ მაკროკოსმოსი და მიკროკოსმოსი მე ვიყავ და არსობითი მომენტები თქვენ ძალიან ორგანულია და ჩვენთვის ყველასთვის და შემდეგშიც და ზოგადად მიმოხილვებში რომელსაც ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის ამაზე ვაკეთებ ხოლმე აქცენტს. განსაკუთრებულად მე და ბაგრატის სტადიის თემა შევეხო თქვენ ახლა ძალიან მომეწონა და რა თქმა უნდა ყურადღება მიაქცე ბაგრატის თემა, გელატის თემა, ახლა ხვამლის თემა და ესე შემდეგ ხვამლის ცალკე თემა. კიდე თემა, ცალკე ძალიან დიდი მოცემულობაა და ასეთ რამეს ვიტყოდი. ხშირად ვამბობ ხოლმე და რა ვიცი, ცოტა ამაყათაც ვამბობ, რომ დამთავრებული მაქვს სკოლა, რომელიც იყო განლაგებული ბაგრატის ტაძრის ეზოში. საბავშვო ბაღის და სკოლაც იქ აქვს დამთავრებული და ის იყო სემინარია და იქ მე საუბრობ გალაქტიონი, ჩემბატონო, აკაკი შალიძე, ბაგია ბოჭორიშვილი და ძალიან ბევრი გამოჩენილი ადამიანი. ეს საამაყოა, რა თქმა უნდა, და იცით რა შეა საქმე? როდესაც ლაპარაკია ძალიან ძველ სამყაროსეულ მოცემულობაზე და ლაპარაკია თვით განახლებაზე, მაშინ შენ ხარ ძლიერი. იმიტომ რომ არ კმარა მარტო გუშინდელობა, საჭიროა დღევანდელობა და ხვალინდელობა, ხო მართალია? ამიტომ ყველა სფეროში, კონკრეტულად მეცნიერებაში, როგორც თქვენთანებით, ხელოვნებაში, ჩემბატონო, მაგალითად ახლა ჩემ კრებულში მე მაგ ლექსიკურ გამოჩენილი იტალიელი მეურნეობისადმი ნიკოლო პაგანინის სახელი. ახლა ჩვენ ამით რას ვამბობთ? არ საკუთარ ნაკუთში ჩაკეტილი ხალხი არა. ესე იგი ჩვენ არეალში იყო არის და ყოველთვის იქნება საერთაშორისო მოცემულობა, თანამშრომლობა, იქნება ეს მუსიკა, იქნება ეს ლიტერატურა, ხელოვნების ნებისმიერი დარგი, მეცნიერება და ესე შემდეგ. ამიტომ აი დღეს კიდე ერთი გამორჩეული სიყვარულით და ძალიან ისეთი ამაღლებული განწყობით მინდა მივესალმოთ ჩვენ შეკრებას, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, დღევანდელი დღე არის გაგრძელება დიდი ტრადიციის, დიდი შემართების და ეს ახალი ნაკადი, რომელიც მოვედით აქ, ვიცით სად მოვედით, როგორ მოვედით და მინდა მოგილოცოთ, მოგესალმოთ და გამოვხდა იმედი, რომ უკვე შეერთებული და გაერთიანებული ძალებით უფრო დიდ ამოცანებს გადავიდეთ. უღრმესი მადლობა აი თვითოული თქვენი გამოხატული ყურადღების პატივისცემის და შეიძლება იდან ანალოგიურად მე ვერ ვიცევ, მაგრამ მაინც აი ამ სიტყვით გეტყვით რა. უფალმა მოგცეთ მშვიდობა, მადლი, სიკეთე, სიტყვა, გასახარული, სიბრძნისა სიტყვა, ალალი თვალი, რწმენა, იმედი და სიყვარული. დაგლოცო და გადახაროთ და მშვიდობა. გილოცავთ დღევანდელ დღეს თქვენ და სრულიად საქართველოს ასეული. რარი გშვენით ეგ ცრემლები დამალული ღიმილებში. რა ლამაზად ბედნიერობთ ქალბატონო. შეშურდება ანგელოზებს ზეცად თქვენი. ნეტავ როგორ განიკურნეთ ტკივილები. დღეს რომ ასე სიხარულით იღიმებით. სადაჰპოვით ძალა ფეხზე წამოდგომის. სხვებს რომ ავსებთ სიყვარულით იმედებით. რა ლამაზად აიარეთ აღმართები. ისე თითქოს ცუდ ღრუბლებზე დადიოდით. რა ლამაზად იღიმოდით ქალბატონო. მაშინ როცა გზას გოლგოთის გადიოდით. იქნებ ვცდები, იქნებ არც კი იტყუებით. და ახლა თქვენ მართლა გულით იღიმებით. აღარ გახსოვთ აღარც წყენა ტკივილები. გულს შემოგრჩათ გვირილების იმედები. რა ლამაზად მიუყვებით ქუჩას ისევ, ქალბატონო, ისევ ისე, იმ ბავშვური ღიმილებით. რა ლამაზად იღიმებით ქალბატონო, იმედებად გზამდრო მიგაქვთ გვირილები. ეს ვისი ლექსია დაგვი კონკრეტე ახლა? ეკატერინებელიანი. ვინ არის ეკატერინებელი? დედიკოა შენ, რომელიც არის ემიგრანტი. და არის ეს ქალბატონი. შემოდის აკადემიაში. და ოფიციალურად ხდება წევრი ჯუმბერ ლეჟავას სახელობის საერთაშორისო მეცნიერებათა აკადემიის და აი მოდი საზეიმო ცერემონიალს გადავცეთ ეს შენ როგორ ჩვილს ქალბატონი გულნაზისგან აი ოფიციალური არის თუ არა ეს ბილეთი დიპლომი ეს ჩვენთვის მართლა უდიდესი პატივია და დედიკოს მალე დაბრუნება უსურვოთ ისეთ საქართველოში რომელსაც ყველა ელოდება და ყველა ემიგრანტი ელოდება ისეთ საქართველოში დაბრუნება უსურვოთ და შენთვის რო კარგი უნდა აი ისეთ ქვეყანაში დაბრუნება უსურვოთ უახლოეს მომავალში სხვათა შორის არა მარტო ემიგრანტებთან საქართველოს ნებისმიერ ორგანიზაციას აშუქებთ რაც არის გასაშუქებელი ოღონდ რაც ხელოვნებას შეეხება და კულტურას პოლიტიკას არ ეხებით პოლიტიკას არ ეხებით და არაერთხელ მithქვავს და გავიმეორებ მილიონჯერ შორში რო ტრაგედია მოხდა როგორ ხედავდი ამ მიწაში ჩაფრენა და ყველაფერს და ფეხით მოსიარულე ბესოს
და რა როგორ ბედავდა და დადიოდა. ბესო ჩუბინიძის სახით საქართველოს ძალიან დიდი პატრიოტული პიროვნება ყავს. ბესო ჩუბინიძე იქ არის ნამყოფი, საიდანაც მე წამოვედი სამანჩაბლოდან. ის პირტიტველა ბიჭი, სადაც ბევრი ამხანაგი ჩაუხოცეს. აი საიდან მოდის. აფხაზეთის სამანჩაბლო, აი ვინ არის ბესო ჩუბინიძე, ძალიან დიდი უბრალოდ ადამიანი. მადლობა ძალიან. მინდა გითხრათ უდიდეს პატივისცემა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას ერთად, ჩემი მხარდაჭერა მაქსიმალური რითად შეგვიძლია. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ სადმე ხელოვნების რამე გატოკდება, სიტყვა იქნება თუ მუსიკა იქნება, მაქსიმალურად ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ჩავეტიოთ ყველგან. შოვი ახსენებ და ზუსტად 3 დღის უკან ჩამოვედი შოვიდან. და იქ აი მაგას დავარქვი, დიდ 64-ში, პატარა ჯოჯოხეთში ვიყავი, ხოლმე რაც იქ ხდებოდა. კი, ეს იყო ეს დიდ 64-ში პატარა ჯოჯოხეთი. მე იმდენი დავაკეთე 8 ლექსი მიუძღვენი და მე ბოლოს დავიკირე ლექსი. და მე აი ეს ქალბატონი ლია ალადაშვილი ბამღერი ესე იგი სიმღერაში ვაკირე. და მე всё ამიტება მე იმხელა ტრაგედია მაქვს, ჩემი პირადულიც, მაგრამ მე რა სადღაც უნდა გაჩერდე. მე უკვე გაჩერდი. ყველაფერი კარგად იქნება. გაიხარეს.